გაუმარჯოს რა ვახართ, იმედია კარგად ხართ. მომწონს ეს შესავალი ხოლმე რა, გაუმარჯოს რა ვახართ, იმედია კარგად ხართ. უასა დღეს მივდივართ მის შესაჭრელად. ნუ იმდენი შემჭამეთ, მოკლედ შემჭამეთ, შეიჭერით მა, შეიჭერით მა. მივდივარ როგორც იქნა უნდა შევიჭრა. როგორ მინდა, იცი რომ შევიჭრა, აი ამეებში უნდა ავაღებიო ცოტა. მერე ნახე, ცოტას დავითხელებ ზევი. ნახევარ მხარეს ლურჯად შევიღებავ, ნახევარ მხარეს ვარდისფრო. და წვერზე ზუსტად იგივე რა, აი ამ ადგილებში ცოტა უნდა დავითხელო და აი აქ მინდა აი კაფიო ლურჯი ფერი რომ შევიღებო და 1-2 ცალი პირატივი საყურე ჩამოვიკიდო რა, აი აქ. საყური არ ქვია იმას თუ რაც ქვია. ნახოთ რა გამომივა. მართლა კი არა რაც დაიჯერა. ბიჭო, მარტო მე ვარ ესეთი თუ თქვენც ხართ რომელიმე ესეთი. გააქვს ვინმე აი ეს ციკები ესეთი რომ აი არაფერი ხო არ უჭირს ჩემ თმას, მაგრამ აი აქ მეტყეპება ხოლმე რა, აი აქ აი ესე იტყეპება რა და მე რე ოთკუთხედი თავი გამომდის ხოლმე ასე და არ მომწონს რა ეგრე რო ხდება ხოლმე და ყოველ 20 დღეში 25 დღეში მაქსიმუმ საპარიკ მახეროში ვარ. თან დაბალზეც არ მიყვარს რომ ჭრიან, იმიტომ რომ მე მარტო ცხვირი დადის ხოლმე რა. ხო ხდები რა, გახედე რა, ვინა ფინოქი უყო. ხო და მოკლედ ყოველთვის ვიჭრი აი ესე რა, კლადაც არ ვიჭრი, კლად დიდითმაც არ მაქვს ხოლმე. მაგრამ დღეს მივდივარ სპეციალურ სალონში. სადაც აი მინა ჰაი კლას მომსახურება და თავისი ვისკი და რაღაცე ფოქტები რა თემაში. აი ფულს კიდაჟდება მან. ნახო და ვერთი რა სიძავე. ხო, არა, წვერის შეთხელება ცოტა მინდა აი ამეებში უნდა შევითხელო აი აქ. როცა და დაბალზე იყოს, იმიტომ რომ ესენი რომ მეერება, მე არ მომწონს ხოლმე რა, მაგრამ არ მომწონს რა. და თმაც მართლა უნდა შევითხელო, ოღონდ ის ფერების ამბავი არ იქნება დღეს. მოვედი. უეჭოლი დავაგვიანე თან, მაგრამ თლა ჩემი რაც არ არის რა. შენი რა გამოიყურება? ეს იყო ძველი საწყობი ეს სახლი, ეს корпуსი უფრო სწორად და გადააკეთეს, ახლა ოფისებია შიგნით. აქ კიდე პატარა რესტორანი ვით გააკეთეს. და ძალიან მაგარი რამე ხო. როცა ცოტა ზვირიღეს. სხვათა შორის ძალიან კაი ლანჩი და ბრეკფასტი აქვს ხოლმე. დავედი თვითონ შევიჭრდო. მოედით, მოკლედ, შევიჭრი ახლა თემებს. მოვხოდე თემა, დავდებ ტაიმლაინზე. და ნახოთ რა გამოვა, ნახოთ რას დავემსგავსები. ალუ კაგლი. Alright, let's do it. ნუ როგორია, მოგძონთ? წავიდეთ, დავიწყოთ ფაქტორის კაპას. სიბერეში შემიყვანა. ენა მუზეუმში იჭრის მას თუ რა ჭიჭკინა. ხო, მსგავს ადგილებში მეგობრებო აუცილებელი ხო? ტიპი დაუტოვო. მაგრამ ATM-ი აღარ ფუჭებული, ასე რომ მომიწევს სამე სხვაგან გამოვიტანო ფული. მიხდები ხო ისეთ რა? არა, ცუდი. პირველად შევიჭერი ასე. სათვალეები რომ მქონდეს, უფრო მაგარი იქნებოდა, მაგრამ არ მაგდა, ჰა? სამე ATM-ი მოხდ. გამოვიტანე მოკლედ ფული. განა ვინმე რამეს მეტყოდა? ჩემი ბრალი არის ხო, ATM-ი არ მუშავებს შიგნით. სამ ჩემი ბრალი საერთოდ არ არის. მაგრამ აა ხავს უბრალოდ გადამყვა თავზე. რომ მიტყვიან. და მე მგონი ღირსია. ტიპის 15 წუთი გავიდა, სანამ მე ATM-ში გავედი, მაგრამ იმედი არ ეწყინება წამო. მეგაც ეგრე. გეუხარდა ჯიგრულა. საწავიდეთ ახლა. დღესაც ისე აი ამყავს აი ამყავს ჩაბარებული. დღესა უეჭველი სადმე უნდა გავიყვანო სახში, ნახდა და არ დავჯდები. თან ნახე რა თავი მაქვს, ბეჭო. აბა რა, წამო. ყველაზე მთავარი ახლა მეუღლის რეაქცია. მეუღლე როგორ რეაქციას გააკეთებს ამაზე. თუ გამომაგდო გარეთ, მე ნახე თქო.
Honey, I'm home. Hi, honey. Hi, baby. How you like my new hair? Oh, wow. You like it? კარგად გამოვიშვით მე და აიკომ. ახლა მივიდივართ ნაყინის საჭმელად. წაში იქნება. მე პარკში შევაჩე რო ვათამაშო. 7 საათია თითქმის და აბა. რო გავიღვიძეთ? ხმამაღლა თქვი. რო? აბა დავა წავედით ნაყინი მჭამოთ. ნუ, ჩემპონჩი აიას უთხარი რა ეს, მაგრამ არ ვიცი ბელამ რატომ მიიღო მის თავზე. გავარ და უცებ ბელაო გარეთ, სანამ ჩვენ აბაზანაში ვიყავით. გავარდა გარეთ, მოისაქმა, გაემზადა, შემოვარდა შეგნით, წყალი დახვლიპა და თითქოს და ისიც მოდიოდა რა, არ ვიცი, ვინ დაპატიჟა, მაგრამ. ხოდა გამოვიყვანე ბავშვი და ბელაც მომუზებს თან. ნუ ახლოს კარებთან რომ მოვიდა, წააწმუტუნა რა, ალბათ მითხრა მე. ხოდა არა ბელა მომთხარ, შენ რჩები სახში თქო. აი ეს რაღაცა ნისლიანად გამომხედ, აი როგორ იცი, აი შეურაცხყოფას რო გაყენებს ადამიანი, ხო ხდები ის თვალები რო რა. აი ეს გამომხედა. თავი დახარა, მე რაწია თავი და გაიარა. არ ვიცი, ვითომ რამის თქმა უნდა და? შორტიოს ნაი. ამასთან აი ლოგინიდან გამოვარდე და აი ნახე თვალი როგორ აქვს. კარპეძე გაიხეხა თვალი. მოვედით ამასობაში ნაყინის სამედლად. ნახოთ აბა. აი კოვიჩვანი უონე. შეიძლება რასაც უყიდი ისო. Сейчас давай трет. Патара Нини. Ой, еби. You like Nini? Манос Нини сейчас запис. I've never been to Korea. Орча на Нини, заводи тха паркში. Что-то гришуки гоак, как на 4 часа гавертоби. Да да. Ну, мо Нини, хани, в дом парк. Ями-ями. Ями-ями Нини. Карги иго, ра Нини. Пис. А, Нини. А, вот, почно Нини. Го. Ями-ями. Ями-ями Нини. Ями Нини. Are you ready for pay? Open, come on. Let's go. Come on. Ями. You like? Honey, say Quick pizza? Pizza? I see. Quick pizza? Aye, quick pizza. Pizza? Rogin da kho mashin veratkmevine, pam bavsh vera. Come on. Let's go. Give me a hand. Dagamda to. 8 saati khteba sadats ar. Akhla amisi kharuli unda ganakhot ra imarteba. კარუსელებს და რაღაცებს რო ხედავს რა. ჯوارა ამგონია თმა ცუდად ხო? კიტაი ახათავს კი ბიგ მიგავს თავი ახლა ვიცოდი რომ ამის დაწერა გინდა და ხელი. I'm coming for you. Oh no. No hug. წავედი, მადლობა რომ უყურეთ ამ ბლოგს. და შევხვდებით. ხო არა? ჩოლებრი სამა. ხო. Emergency გო პატარა რა, ხო ხდები რა. უცებ უნდა გავაქციო სახლში ახლა. იქ ხდებ შენ. აბა ჰე.